საღამომშვიდობის ეთერში ახალი ამბები დღის მთავარ თემებს ნინო თვალავაძე გაგაცნობთ. საფრანგეთში საარჩევნო უბნები თბილისის დროით ზუსტად 10 საათზე დაიხურა. ქვეყნის პატარა ქალაქებსა და რაიონულ ცენტრებში ხმის დათვლის პროცესი უკვე მიმდინარეობს. ქვეყნის მასშტაბით უსაფრთხოების ზომები განსაკუთრებულად იყო გამკაცრებული. დღის მეორე ნახევარში საფრანგეთში განგაშიც გამოცხადა. უსაფრთხოების სამსახურმა ემანუელ მაკრონის შტაბში ევაკუაცია გამოაცხადა და ჟურნალისტებს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. ხმაური და დაკავებები იყო ქალაქ ენენბომონში, სადაც პრეზიდენტობის კანდიდატმა მარინ ლე პენმა ხმა მისცა. საფრანგეთში საარჩევნო უბნები დაიხურა. ამ წუთებში საფრანგეთი და მასთან ერთად მთელი მსოფლიო ეგზიტ პოლის შედეგებს ელოდება. ვინ გახდება რესპუბლიკის 25-მე პრეზიდენტი ოფიციალურად 11 მაისს გამოცხადდება. თუმცა როგორც წესი ეგზიტ პოლის შედეგების გამოცხადებისთანავე გამარჯვებული კანდიდატის ბანაკში ზეიმი იწყება. არჩევნების დღეს საფრანგეთში ინციდენტით დაიწყო. ქალაქ ენენბომონში, სადაც ხმის მისაცემად მარინ ლე პენი უნდა ჩასულიყო, მოძრაობა ფემინმა ტრადიციულად პროვოკაციული აქცია მოაწყო. ფემინის 5 აქტივისტმა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში მარინ ლე პენის მონაწილეობა გააპროტესტა. დღეს დილას ფემინის აქტივისტებმა საპროტესტო აქცია ენენბომონის ეკლესიასთან მოაწყეს. მათ ტრანსპარანტის გაშლას სცადეს, რომელზეც ეწერა: მარინი ხელისუფლებაში, მარიანა სასოწარკვეთაში. მარიანა საფრანგეთის თავისუფლების სიმბოლოა. პოლიციამ ფემინის აქცია აღკვეთა. ფემინის პერფორმანსი დღის განმავლობაში ერთადერთი აქცია არ ყოფილა, რომელზეც პოლიციის ჩარევა გახდა საჭირო. პარიზში ადგილობრივი დროით დაახლოებით 2 საათისთვის პოლიციამ და სპეცსამსახურებმა ის ქუჩა გადაკეტეს, სადაც ემანუელ მაკრონის საარჩევნო შტაბი მდებარეობს. ადგილზე პოლიციის მანქანები იყო მობილიზებული. ქუჩაზე კი მხოლოდ ადგილობრივ მცხოვრებლებს უშვებდნენ. შესაბამისად, შეფერხებით მუშაობდა მაკრონის შტაბში გახსნილი პრეს-ცენტრიც. პოლიციაში მოგვიანებით განმარტეს, რომ უსაფრთხოების განსაკუთრებულ ზომებს საეჭვო ჩანთის პოვნის გამო მიმართეს. თუმცა ჩანთაში ვიდეო კამერის ელემენტები აღმოჩნდა. სულ არჩევნებზე უსაფრთხოებას ქვეყნის მასშტაბით 50,000 პოლიციელი იცავდა. პრეზიდენტობის ორივე კანდიდატი დილიდან ემზადებოდა უბნების დახურვის შემდეგ ამომრჩეველთა წინაშე გამოსასვლელად. ეს მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოებრივი აზრის კვლევებით ემანუელ მაკრონი არანაკლებ 20%-ით უსწრებდა კონკურენტს. თუმცა ანალიტიკოსები ამბობდნენ, რომ ემანუელ მაკრონისთვის ერთადერთ საფრთხედ ამომრჩეველთა დაბალი აქტივობა შეიძლება აღმოჩენილიყო, რაც არსებული რეალობის გათვალისწინებით მარინ ლე პენს აძლევდა ხელს. სწორედ აქტივობისკენ მოუწოდა ამომრჩევლებს ხმის მიცემის შემდეგ ემანუელ მაკრონმაც. Nous avons voté, c'est chose faite. ჩვენ ხმა მივეცით. საქმე გაკეთებულია. ახლა მინდა საფრანგეთის ყველა მოქალაქე მოვიწვიო არჩევანის გასაკეთებლად და საკუთარი სამოქალაქო ვალდებულების შესასრულებლად. უამრავი ადამიანი იბრძოდა საიმისოდ, რომ ჩვენ არჩევანის გაკეთება შევძლებოდა. ემანუელ მაკრონმა ხმა ქალაქ ლეტუკაში მისცა, რის მერეც პარიზში დაბრუნდა. თავდაპირველად ის სახლში მივიდა, რის მერეც საარჩევნო შტაბში გაემართა. ემანუელ მაკრონს სახლთან მხარდამჭერები დახვდნენ და შეძახილებით გაამხნევეს. პარიზში ხმა არც მაკრონის კონკურენტ მარინ ლე პენს მიუცია. მან ხმა ენენბომონში მისცა, თუმცა კონკურენტისგან განსხვავებით ულტრანაციონალისტ ლე პენს კომენტარი არ გაუკეთებია. ხმის მიცემის შემდეგ მარინ ლე პენის პარიზში დაბრუნდა და პირდაპირ შტაბში გაემართა. პარალელურად კი პრეზიდენტობის ორივე კანდიდატი არჩევნების დასრულების შემდეგ ხალხისთვის მიმართვისთვის ემზადებოდა. პოლიტიკურ შეხედულებებში პრინციპული განსხვავების მიუხედავად ორივე კანდიდატმა მიტინგების ჩასატარებლად საფრანგეთის დედაქალაქის ისტორიული მონარქიასთან დაკავშირებული ადგილები შეარჩია. თუმცა ორივე კანდიდატის წინა საარჩევნო შტაბებში ამტკიცებდნენ, რომ ამაში ქვეტექსტების ძებნა საჭირო არ იყო. მაკრონის შტაბმა დილიდან დაიწყო სცენის მომზადება ლუვრის მოედანზე. მაკრონს თავდაპირველად სიტყვით გამოსვლა ეიფელის კოშკის წინ, მარსის მოედანზე სურდა, თუმცა პარიზის მერიამ გაზონის გათელვის მიზეზით პრეზიდენტობის კანდიდატს უარი უთხრა. კონკურენტის საარჩევნო შტაბი კი მარინ ლე პენის ხალხთან შესახვედრად პარიზის სამხრეთ-აღმოსავლეთით იმპერატორ ნაპოლეონ მესამის პავილიონს ამზადებდა. პავილიონის ადმინისტრაციამ საკუთარ საიტზე წინასწარ დაწერა, რომ მარინ ლე პენისთვის ადგილის დათმობა მათი მხრიდან ულტრანაციონალიზმის იდეების მხარდაჭერას არ ნიშნავდა. ფრანგულმა მედიამ ასევე შენიშნა, რომ ლუვრის მოედანი ზუსტად თანაბარი მანძილით არის დაშორებული თანხმობის მოედანთან, სადაც 2007 წელს პრეზიდენტობა ნიკოლას სარკოზიმ აღნიშნა და ბასტილიის მოედანთან, სადაც 2012 წელს ფრანსუა ოლანდმა იზეიმა გამარჯვება.
საფრანგეთის საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ოფიციალური შედეგები ცნობილია. რამდენიმე წუთის წინ ადგილობრივი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანახმად ქვეყნის პრეზიდენტი ხმათა უმრავლესობით 65.1%-ით ემანუელ მაკრონი გახდა. საარჩევნო უბნები მთელი ქვეყნის მასშტაბით რამდენიმე წუთის წინ დაიხურა. საფრანგეთის მოსახლეობამ არჩევანი ორ კანდიდატ შორის გააკეთა 39 წლის პროევროპელ ემანუელ მაკრონსა და 48 წლის ულტრამემარჯვენე მარინ ლე-პენ შორის. არჩევნების საბოლოო შედეგი ოფიციალურად 11 მაისს გამოცხადება. შევეგებოთ ახალ შესაძლებლობებს. ამ სლოგანით ევროპის დღეების საზეიმოდ გაიხსნა. სპეციალურად შექმნილი ევროსოფელში მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა შემეცნებითი გასართობი და სპორტული აქტივობა მიმდინარეობდა. ევროპის დღეები პრეზიდენტმა და ევროკავშირის ელჩმა გახსნეს. გიორგი მარგველაშვილმა შეკრებილ მოქალაქეებს სიტყვით მიმართა და ევროკავშირთან დაახლოების მნიშვნელობაზე ისაუბრა. როგორ მიმდინარეობდა მთელი დღის განმავლობაში ღონისძიებები, მარიამ ვაშაკიძე გიამბობთ. შევეგებოთ ახალ შესაძლებლობებს. ამ სლოგანით ევროპის დღეების საზეიმოდ გაიხსნა. ახალ შესაძლებლობებს კი საქართველოს მოქალაქეებს ვიზა ლიბერალიზაცია აძლევს, რომელიც უკვე თვეზე მეტია მოქმედებს. როგორ მოხვდეთ ევროპაში, რიყის პარკში მისულ სტუმრებს სხვა საინტერესო აქტივობებში ჩართვასთან ერთად მოგზაურობის იმიტირებული პროცედურის გავლაც შეეძლოთ. თუ ევროპაში გამგზავრება გსურს, უნდა გქონდეს ბიომეტრიული პასპორტი. იმისაც რომ მოგზაუროთ ევროპაში ვიზით, სავალდებულოა თქვენი პასპორტი იყოს ბიომეტრიული, ამ ნიშნით შეგვიძლია მოფილოთ იდენტიფიკაცია, პასპორტი ბიომეტრიულია თუ არა. საგარეო საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო კუთხესთან დაწვრილებით გვიხსნიან, კიდევ რა დოკუმენტებია საჭირო გასამგზავრებლად. ეს დაგჭირდება სასტუმროში ჯავშანი დასვევა და ბილეთი. კეთილი. ბილეთი აუცილებელი. კი, აუცილებელი. მადლობა. საზღვრის გადაკვეთის დროს კიდევ ერთი დეტალია მნიშვნელოვანი. საზღვარზე კონტროლის გამოსვლით შეიძლება საფვალები მოიხსენოთ ისე. ყველა ამ საჭირო პროცედურის გავლის შემდეგ სასურველი ევროპული ქვეყნის კარი ღიაა. ევროპის დღეები რიყის პარკში ოფიციალურად საქართველოს პრეზიდენტმა საქართველოში ევროკავშირის ელჩთან და ევროინტეგრაციის მინისტრთან ერთად გახსნა. გიორგი მარგველაშვილმა შეკრებილ მოქალაქეებს მიმართა და ევროკავშირთან დაახლოების მნიშვნელობაზე ისაუბრა. როდესაც ჩვენ გავხდით დამოუკიდებლები, კიდევ ერთხელ ჩვენ ეს არჩევანი ძალიან ნათლად განსაზღვრეთ და ვთქვით, რომ საქართველო არის ევროპულ, ევროატლანტიკურ სივრცეზე ორიენტირებული ქვეყანა. როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის ლიდერი ქვეყანა ყველაზე თამამ ნაბიჯებს დგავს როგორც ევროპული, ასევე ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით. ჩვენ დაუღალავად ვიმუშავებთ და ვიზაზე გამართულმა კამპანიამ ვაჩვენა თუ რამდენად კარგი შედეგები შეიძლება მოგცეს ჩვენ ამან, განსაკუთრებით ჩვენი მოქალაქეების, ცნობიერების ამაღლების კუთხით და ეს იქნება ყველაზე დიდი და ყველაზე ძლიერი იარაღი პროპაგანდის წინააღმდეგ საბრძოლოდ და რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენი თანამოქალაქეების ცნობიერების ამაღლების კუთხით და მათი მომავალში კეთილდღეობის განმტკიცების კუთხით. Coming a traditional event. დღევანდელ დღეს ჩვენ აღვნიშნავთ იმ ახალ შესაძლებლობებს, რომლებიც გაჩნდა საქართველოსა და ევროკავშირს შორის. თუმცა ჩვენ მარტო წარსულში არ უნდა ვიხედებოდეთ. ჩვენ უნდა ვიხედებოდეთ მომავლისკენ. ეს არის მგზავრობის, სწავლის, ახალი ბიზნესების, ახალი სამუშაო ადგილების შექმნის შესაძლებლობები. ჩვენ სწორედ ამაზე უნდა ვიყოთ ფოკუსირებულები. პრეზიდენტი რიყის პარკში მოწყობილ აქტივობებში ჩაერთო, მან ევროსოფლები დაათვალიერა და მათ წარმომადგენლებს ესაუბრა. საქართველოს პრეზიდენტმა განსაკუთრებული მადლობა ეუთოს სადამკვირვებლო მისიაში მონაწილე თითოეულ თანამშრომელს გადაუხადა. ეს მისია არის რეალური და მნიშვნელოვანი გარანტია ჩვენ ქვეყანაში და რეგიონში სტაბილურობის და სიმშვიდის დაცვის და არ არსებობს შეხვედრა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, სადაც ჩვენ ხაზს არ უსვავთ როგორც მისიის ხელმძღვანელობის, ასევე თვითონ მისიის მნიშვნელობას. მადლობთ მათ სამსახურისთვის თითოეული დღის განმავლობაში. რიყის პარკში მთელი დღის განმავლობაში ხალხმრავლობა იყო. სტუმრებს სპეციალურად ამ დღისთვის შექმნილი 18 ევროპული სოფელი მასპინძლობდა და თავიანთი კულტურისთვის დამახასიათებელ მნიშვნელოვან ელემენტებს აცნობდა. საინტერესო გასართობი და სპორტული აქტივობები იყო ბავშვებისთვისაც. კონცერტში მონაწილე საბავშვო ჯგუფებმა სხვადასხვა ევროპული ქვეყნის ფოლკლორი წარმოადგინეს. ამ ხუთის მიზანი არის ის რომ გავაცნოთ ჩვენი მოსახლეობას ევროპული ქვეყნების კულტურა, გაახლოვოთ
ასე რომ ვთქვათ, არაფორმალურ გარემოში. ჩვენ წარმოვადგენთ საფრანგეთს, რომელიც მოგეხსენებათ არის ევროკავშირის შემქმნელი ერთ-ერთი ქვეყანა. დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ვინაიდან საშუალებას აძლევს ქართულ მოსახლეობას, ახალგაზრდებს მეტი ინფორმაცია მიიღოს ევროკავშირის შესახებ, ევროკავშირის ქვეყნების შესახებ. ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა და წარადგინეთ წმინდა რადუგის სახელობის პოლონური სკოლა. ევროპის ასეთ დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენ ევროკავშირის წევრობაზე ვაცხადებთ პრეტენზიას და სხვადასხვა ევროპის ქვეყნების კულტურას ვეცნობით, ბუკლეტები დავათვალიერეთ, აგერ საინფორმაციო ხასიათით ძალიან კარგი ღონისძიება. დღევანდელი საზეიმო ღონისძიებები რიყის პარკში გალა კონცერტით დასრულდა. მასში ცნობილი ქართული და ევროპული ბენდები მონაწილეობდნენ. ევროპის დღეები საქართველოს მასშტაბით 25 მაისამდე გაგრძელდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვერიკაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტ მაიკ პენსის მიწვევით ვაშინგტონში გაემგზავრა. ვიზიტის დასაწყისში პირველად გიორგი კვერიკაშვილი მაიკ პენსს შეხვდება. ასევე საქართველოს მთავრობის მეთაურს სახელმწიფო დეპარტამენტში უმასპინძლებს ამერიკის სახელმწიფო მდივანი რექს ტილერსონი. შეხვედრები დაგეგმილია სენატორებთან, კონგრესმენებთან, სამეცნიერო წრეების წარმომადგენლებთან და ექსპერტებთან, სადაც განიხილება ყველა ის თემა, რომელიც ხელს შეუწყობს ორი ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ უფრო გაღრმავებას. საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში იმყოფებიან საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე, პრემიერ-მინისტრის მრჩეველი საგარეო ურთიერთობების საკითხებში თედო ჯაფარიძე და საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე დავით ზალკალიანი. ვიზიტი 8 მაისს იწყება და 10 მაისს დასრულდება. პრემიერი ვიზიტის ფარგლებში გააცნობს საქართველოში მიმდინარე მოვლენებს, დემოკრატიული ტრანსფორმაციის, ეკონომიკური წინსვლის მიმართულებით გაგმუნაბიჯებს და იმ გეგმებს, რომელიც მთავრობას გააჩნია. დისკუსია აუცილებლად შეეხება ევროატლანტიკური უსაფრთხოების საკითხებს და რასაკვირველია ჩვენი ყურადღება გამოხვილდება საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის კუთხით, ის აქტიური დინამიკა და შეხვედრების ძალიან მაღალი დონე, რომელიც აქამდე განხორციელდა, ეს შეეხებოდა საგარეო საქმეთა მინისტრის შეხვედრას მის კოლეგასთან, ეს შეეხებოდა თავდაცვის მინისტრის შეხვედრას თავდაცვის მდივანთან, განათლების მინისტრის შეხვედრას განათლების მდივანთან და ასევე საპარლამენტო დელეგაციების შესაბამის კომუნიკაციას. ვფიქრობ, ლოგიკურია ახლა უკვე პრემიერ-მინისტრის დონეზე გაიმართოს შეხვედრა, რომელიც გარკვეულწილად ამ შეხვედრების დროს მიღწეულ შეთანხმებებზე გაამახვილებს ყურადღებას და რასაკვირველია განიხილება ის პერსპექტივები, რომელიც ჩვენს ორმხრივ ურთიერთობებში გვაძლევს იმედის და წინსვლის საფუძველს. ტრამპი და პუტინი ოფიციალური შეხვედრისთვის ემზადებიან. როგორც რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა, მოსკოვი ამჟამად დაკავებულია რუსეთისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტების შეხვედრის მომზადებით. ლავროვის თქმით, რუსეთი და ამერიკა იმდენად ძლიერ გავლენას ახდენენ საერთაშორისო სტაბილურობასა და უსაფრთხოებაზე, რომ ასეთი შეხვედრისგან რა თქმა უნდა დაელოდებიან კონკრეტულ შედეგებს. Встреча нужна нам и американцам, как я понимаю. შეხვედრა გვჭირდება ჩვენ და ამერიკელებს, როგორც მე ხვდები, არა იმისთვის, რომ ვინმეზე გარეგნული ეფექტი მოვახდინოთ. რათა თქვან, აი სენსაცია, დიდხანს საუბრობდნენ და როგორც იქნა შეხვედრა შედგა. რუსეთი და შეერთებული შტატები იმდენად ძლიერ გავლენას ახდენენ საერთაშორისო სტაბილურობასა და უსაფრთხოებაზე, რომ ასეთი შეხვედრისგან რა თქმა უნდა დაელოდებიან კონკრეტულ შედეგებს. იმისთვის, რომ ეს ასე იყოს, საჭიროა მისი კარგად მომზადება. ჩვენ ახლა ამით ვართ დაკავებული. და კვლავ საქართველოს კონსტიტუციის ახალი პროექტი საყოველთაო სახალხო განხილვის საორგანიზაციო კომისიის წევრებმა დღეს შოხატაურში ომბუდსმენის არჩევის წესში შესატან ცვლილებებზეც ისაუბრეს. მოსახლეობას სიტყვით პარლამენტის თავმჯდომარემ მიმართა და განაცხადა, რომ კონსტიტუციაში შევიდა ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც სახალხო დამცველის არჩევა ორი ვადით აღარ შეიძლება. მთავარი მიზანი დასახული პარლამენტის მუშაობა დაიწყო, როდესაც პარლამენტს მეორე ვადით შეუძლია ომბუდსმენის არჩევა, ასეთ შემთხვევაში სახალხო დამცველი ცდილობს, რომ იყოს უფრო ლოიალური პარლამენტის მიმართ და შესაბამისად ეს შეიძლება უარყოფითად აისახოს მის ეფექტურობაზე. ეს იყო ბატონი ვახუშტის არგუმენტი და ამის საფუძველზე შევიდა კონსტიტუციაში ჩანაწერი, რომლის მიხედვითაც ორი ვადით არ შეიძლება სახალხო დამცველის არჩევა. ომბუდსმენი არის ყოველთვის უნდა იყოს ძალიან კრიტიკული ყოველ ხელისუფლების მიმართ და არც ერთ ბუნებრივად წესიდარიგით არც ერთ პარლამენტს არ უნდა გაუჩნდეს სურვილი მოქმედი სახალხო დამცველის მეორეჯერ დანიშვნის. და თუ ეს სურვილი ჩნდება, ესე იგი რაღაცა ისი არ არის. გასაზიარებელია ბატონი ვახუშტის არგუმენტი, რომ მოქმედ პარლამენტს, რომლის წინაშეც ანგარიშებს წარადგენს ომბუდსმენი, შესაძლებელია ამან მისი კრიტიკულობა შეამციროს.
თუმცა ეს არ უნდა იწევდეს იმას, რომ ამ პიროვნებას მით უმეტეს თუ მან დაადასტურა, რომ კარგი ომბუდსმენია, მომავალში თუნდაც ერთი ვადის ან ორი ვადის გამოტოვების შემდეგ დარჩეს ჩოხატაუში კონსტიტუციის ცვლილებათა პროექტის განხილვას დღეს მმართველ გუნდთან ერთად ევროპული საქართველოს წევრები და კონსტიტუციონალისტები ესწრებოდნენ. რიგით მესამე შეხვედრა უმრავლესობისა და ოპოზიციის ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა, რომელიც ძირითადად პრეზიდენტის არჩევის წესს და საარჩევნო სისტემის ცვლილებას ეხებოდა. ხვალიდან საკონსტიტუციო პროექტის საყოველთაო განხილვას ბათუმში პრეზიდენტით შეუერთდება. აი არჩევადარიგებები ვიხსნიან ყველაფერს, მაგრამ თუ არ შეასრულენ ხალხი მოლოდინში დაწყდა ლოდინით. მე რიგე ხალაბანი და საკონსტიტუციო ცვლილებები და აღარებენ პრეზიდენტ უნდა ვირჩიოს, ჩვენ არ უნდა ირჩიოს. ხალხმა უნდა ირჩიოს პრეზიდენტი. ამოვიდეს წამყვეს აფთიაქში. გავყვეს ბაზარში, გავყვეს საზღვარში, საბრე იმაზე ბენზინ გასამართლებლად გავყვეს ერთი შევხედოთ ეს შეერწყურვალი ხარ. პირდაპირ არის მითითებული, რომ ვაუქმებთ მაჟორიტარულ სისტემას და მთლიანად გადავდივართ პროპორციულზე, რასაც კატეგორიულად ძალიან ბევრი არ ეთანხმება. განხილვება კიდევ ერთხელ გამოაჩინა, რომ შემოთავაზებული საპარლამენტო საარჩევნო სისტემა რაღაც თეორიული სტაბილურობის საფარქვეშ იძლევა შესაძლებლობას მოხდეს ხელისუფლების უზურპაცია და ამ საარჩევნო სისტემის დატოვება არსებითად მოგცემს ისეთივე უსამართლო შედეგს, როგორც ეს ახლა. ამის ნაწილობრივ აღიარება მოუწია პარლამენტის თავმჯდომარემაც ყოველდღიური შეხვედრების დროს ნათელი ხდება, რომ ეს არის საკითხი, სადაც რეალურად უნდა გავარკვიოთ მოსახლეობის აზრი, ევროპული საქართველოს ინიციატივა უნდა გაიზიაროს მთავრობამ, ჩატარდეს პლებისციტი. საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ჩვენ გურულებთან, საკონსტიტუციო თემებთან დაკავშირებით, რაც მოსალოდნელიც იყო, ვიცით როგორი დაინტერესება ზოგადად პოლიტიკური საკითხების მიმართ გურიაში, ჰქონდა საინტერესო შეხვედრა, საინტერესო კითხვები იყო დასმული და ძალიან კონსტრუქციულ ატმოსფეროში ჩაიარა ამ ყველაფერმა. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ ხალხის აზრი და ეს კონსტიტუციაც სწორედ უბრუნდება ხალხს და ეს არის ხალხის კონსტიტუცია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დოკუმენტი იძლევა ქვეყნის გრძელვადიანი სტაბილური განვითარების შესახებ ამომწურავ და საჭირო ინფორმაციას. საზოგადოება საკმაოდ კარგად არის ჩახედული იმ საკვანძო საკითხებზე, რომელზეც დისკუსია მიმდინარეობს პოლიტიკურ სპექტრში და ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს იმ მოსაზრების მცდარობას, რომ ჩვენი საზოგადოება არ არის პოლიტიკურად მომზიფებული. გიორგი მარგველაშვილმა პრეზიდენტის სასახლეში პროექტის მე და კონსტიტუცია ფინალი გახსნა. უფროს კლასელთა კონკურსი პრეზიდენტის ინიციატივით წელს უკვე მეორედ იმართება და მისი მიზანი სკოლის მოსწავლეებში კონსტიტუციის ცოდნის ამაღლება. კონკურსი 6 თვის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით ჩატარდა და ფინალში ერთმანეთს 12 გუნდი დაუპირისპირდება. გამარჯვებული გუნდი ბრიუსელში გაემგზავრება. კონსტიტუცია არ უნდა იყოს მარტო პოლიტიკური ელიტების, მარტო ასე ვთქვათ, განსწავლული იურისტების, მარტო ძალიან ჭკვიანი კონსტიტუციონალისტების საქმე, არამედ კონსტიტუცია, როგორც დოკუმენტი, მთავარი დოკუმენტი ქვეყნისა, რომელიც იწყება სიტყვებით ჩვენ საქართველოს მოქალაქენი, რომელსაც ქმნიან მთელი საქართველოს, რომელსაც ქმნის და რომელშიც ერთიანდება მთელი საქართველოს მოსახლეობა, უნდა იყოს ყოველი ჩვენთაგანის შემოქმედების და ცოდნის საგანი. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენი ინტერესი განაპირობებს იმას, რომ ხვალ და მომავალში საქართველო იქნება კიდევ უფრო ძლიერი, კიდევ უფრო სამართლებრივი სახელმწიფო. თქვენი ცოდნა ამ მიმართულებით, ის გავლენა, რომელსაც თქვენ ახდენთ თვითონ ამ პროცესით, ის ჩართულობა, რომელიც ახალგაზრდებს აქვთ ამ პროცესში, განაპირობებს იმას, რომ კონსტიტუცია არ იქნება ცალკე მდგარი იურიდიული დოკუმენტი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და რომლის დაცვისთვის სპეციალურად არსებობს ისეთი მაღალი ინსტიტუტი, როგორც არის საკონსტიტუციო სასამართლო, არამედ ის იქნება ყოველი მოქალაქის ცოდნის საგანი. ჩვენ მართავთ ფინალს, რომელშიც საქართველოს მასშტაბით 12 გუნდი მონაწილეობს. ესენი არიან სკოლის მოსწავლეები, დამამთავრებელი კლასების მოსწავლეები და დღეს არის ფინალური ეტაპი, როდესაც 3 კომპონენტით ხდება გამარჯვებულის გამოვლენა. ეს არ არის მხოლოდ ცოდნა საქართველოს უზენაესი კანონის, ეს არის აღქმა კანონის მნიშვნელობა, ანუ ბავშვებს უწევთ იმის დამტკიცება, რომ მათ ერთის მხრივ იციან კანონი და მეორეს მხრივ ესმით და აანალიზებენ. ვფიქრობთ, კონსტიტუციის სწავლა ყოველი მოსახლისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია ასეთი პროექტების დაფინანსება, რომელიც არა მარტო ახალგაზრდების, არამედ მთლიანად მოსახლეობის ჩართვას უზრუნველყოფს და განათლებას კონსტიტუციურად.
ცოტა ხნის წინ სამედიცინო მეტროს მიმდებარე ტერიტორიასთან ავარია მოხდა. ერთმანეთს ორი ავტომობილი შეეჯახა. საპატრულო პოლიციის თანამშრომლის განცხადებით Mercedes-ის მარკის ავტომობილმა მოძრაობის წესები დაარღვია და Lexus-ის მარკის ავტომობილს შეეჯახა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. ავტეკი უკვე ვერც ნახე როგორ დაეჯახდნენ ერთმანეთს. დაშავებული თუ არა, მგონი შევეკითხე და დაშავებული არავინ არ იყო. სტიქი ახმეტაში სამდღიანმა გადაუღებელმა წვიმამ პანკისის ხეობის 5 სოფელი დააზარალა. ადგილობრივების თქმით მდინარე ალაზნის ადიდებამ სასოფლო სამეურნეო სავარგულები და საგაზაფხულო ნათესები დატბორა. რაიონს ინფრასტრუქტურული ზიანიც მიადგა. წყალდიდობის გამო სოფელ ბირკიანში კი ერთი სამანქანე ხიდი მთლიანად დაინგრა. ახმეტის გამგეობაში უკვე შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც სტიქისგან მიყენებულ ზარალს ითვლის. საბერძნეთში მოკლული დიანა ბერიძის მკვლელობის საქმეზე კიდევ ორი ექიმია დაკავებული. ბერიძის ოჯახი ვარაუდობს, რომ ქალი ქირურგის შეცდომას ემსხვერპლა. დაკავებულებიდან ერთ-ერთი სავარაუდოდ ანესთეზიოლოგია. გარდაცვლილის ცხედარი დანაწევრებულია, რასაც ოჯახი ადასტურებს, თუმცა მისი დაკრძალვა საგამოძიებო მოქმედებების გამო ისევ ვერ ხერხდება. 36 წლის ქალი სალონიკის ერთ-ერთ კლინიკაში მიკროქირურგიული ოპერაციისთვის მივიდა, მას შემდეგ კი ის აღარავის უნახავს. 9 დღის შემდეგ სამართალდამცველებმა ცხედარი კუნძულ ჰალიდიკის ტყეში მდინარიდან გამორიყული იპოვეს. ბერიძე ქობულეთიდან საცხოვრებლად საბერძნეთში 6 წლის წინ ოჯახთან ერთად წავიდა, სადაც მცირე ბიზნესით იყო დაკავებული. მას მეუღლე და 3 მცირეწლოვანი შვილი დარჩა. είναι ότι ήταν γνωστοί μεταξύ τους, είχαν ραντεβού στο Ιπποκράτιο για να την υποβάλει σε λεπτή ლაგოდეხში მამაკაცი დაჭრეს 25 წლის ახალგაზრდა ცივი იარაღით ამ დრომდე დაუდგენელმა პირმა დაჭრა. არსებული ინფორმაციით შემთხვევა ლაგოდეხიდან რამდენიმე კილომეტრში მდებარე ერთ-ერთ ეკლესიასთან იმ დროს მოხდა, როცა ის მეგობართან ერთად სახლში ბრუნდებოდა. დაჭრის მიზეზად ურთიერთშელაპარაკება სახალდება. დაჭრილს ოპერაცია უკვე ჩაუტარდა. ექიმების თქმით, პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით მიმდინარეობს, რაც ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. სამთვიანი უშედეგო ბრძოლის მიუხედავად ბავშვთა სამყაროს დაზარალებული მოვაჭრეები დანებებას არ აპირებენ. ისინი მთავრობის ადმინისტრაციასთან არასრული შემადგენლობით შეიკრიბნენ და სადღეღამისო აქციებს მორიგეობით მართავენ. მათი მთავარი მოთხოვნა კვლავ უცვლელია, მოვაჭრეები გამოძიების დროულად დასრულებას და ზარალის ანაზღაურებას ითხოვენ. ხმაური იყო თბილისში ბარნოვის 10 ნომერთან, სადაც მოსახლეობა ადგილზე სასტუმროს მშენებლობას აპროტესტებდა. ადგილობრივების თქმით, სამუშაოები უნდა შეწყდეს, რადგან ტერიტორიაზე არსებობს საფრთხე, რომ იქ არსებულმა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლმა მნიშვნელოვანი დაზიანება მიიღოს. გარდა ამისა, მოსახლეობის თქმით, არაა დაცული უსაფრთხოების ნორმების. მშენებარე კომპანიაში კი განმარტავენ, რომ სამუშაოები კანონისა და ნებართვის შესაბამისად მიმდინარეობს. გიორგეთის სკოლაში ქვეწარმავლების არსებობის საშიშროება კვლავ არსებობს. სკოლაში, სადაც ქვეწარმავლების გამო სასწავლო პროცესი რამდენიმე კვირის წინ 2 დღით შეწყდა, სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. სკოლის დირექტორის თქმით, იატაკის გამოსვლა საკმარისი არ არის, რადგან შენობაში დაზიანებული ადგილები რჩება, რაც საფრთხის შემცველია. პრობლემას იცნობენ, განათლების სამინისტროში უწყება პრობლემის მოგვარებაზე მუშაობს. ქვეწარმავლების არსებობის გამო დაიწყო სარეაბილიტაციო სამუშაოები. მოხდება ბეტონის საფარით საკლასო ოთახების მთლიანად დაფარვა და შემდგომ ახალი ლამინირებული იატაკის დაგება. მაგრამ მიმაჩნია, რომ დარჩენილი სივრცე, რომელიც სკოლაში კიდევ ფოიეების სახით გვაქვს და სკოლის სპორტული დარბაზი, აუცილებელია, რომ მოხდეს მისი რეაბილიტაცია და აგრეთვე სკოლის ფასადი, რომელიც ზოგიერთ ადგილზე იმდენად დაზიანებულია, რომ გარედან შესაძლებელია ისევ მოხდეს და სადმე გამოჩნდეს ქვეწარმავალი. ხვალ დილის 9 საათიდან პირველ კლასელთა საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია იწყება და 1 ივნისის ჩათვლით მხოლოდ იმ მოსწავლეებისთვის განხორციელდება, რომელთა ასაკი შეესაბამება კანონით განსაზღვრულ მოთხოვნებს. ხოლო მეორე ეტაპზე რეგისტრირებული მოსწავლის ჩასარიცხად აუცილებელი დოკუმენტების მიღება განხორციელდება 2 ივნისიდან 15 ივნისის ჩათვლით.
მაისს დილის 9 საათზე იწყება საყოველთაო ელექტრონული რეგისტრაცია პირველ კლასში 2017-2018 სასწავლო წლისათვის. რეგისტრაცია განხორციელდება განათლების და მეცნიერების სამინისტროს ოფიციალურ ვებგვერდზე ან განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ოფიციალურ ვებგვერდზე www.registration.msg. 8 მაისიდან 1 ივნისის ჩათვლით განხორციელდება ელექტრონული რეგისტრაცია, რომლის შემდეგ დაიწყება ოფიციალურად დოკუმენტების წარდგენა იმ სკოლებში, სადაც მოსწავლე არის დარეგისტრირებული. მსოფლიო ორბენაში ქალთა შორის პირველი გამარჯვებული უკვე ცნობილია 21 წლის ნინო მიქაძემ 29 კილომეტრი და 230 მეტრი გაერბინა. გამარჯვება მოიპოვეს ასევე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებმაც, რომლებმაც 8 კილომეტრამდე გაიარეს. 5000-მა მონაწილემ სტარტი დღეს 3 საათზე კახეთში ლოპოტას გადასახვევთან კავკასიონის ქედის გასწვრივ აიღო. ღონისძიებიდან შემოსული თანხა კვლავ სრულად გადაირიცხება Wings for Life-ის ფონდს, რომელიც ახორციელებს სამედიცინო და კლინიკურ კვლევებს ზურგის ტვინის დაზიანების სამკურნალოდ. გავირბინე 29.230 კილომეტრი, არ ველოდი, არც არავინ ელოდა, იმიტომ რომ არც ვარჯიშობდი, არც ვემზადებოდი, და ალბათ დიდი სტიმული იქნება ჩემსაც და უფრო მეტ შევძლებ შემდეგ წელს, მომავალ და ასე შემდეგ. 8 კილომეტრი გავირბინე, ასე ვთქვათ, რა უჩვენე ძალიან მნიშვნელოვანია იმის გამო, რომ ეხმარები ამ სხვა ადამიანებს ათონიკდება და ასევე ვანახებ სხვას, რომ არაფერი არ არის შეუძლებელი. ეს დღე ემსახურება ცნობიერების ამაღლებას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ჯანსაღად ცხოვრება. შეხედეთ, უამრავი პოზიტიური სახე, სიცილი, ღიმილი, გვერდში დგომა ერთმანეთის და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ორგანიზატორებს, რომ კიდევ უფრო მასშტაბური ღონისძიება გააკეთოთ. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო დარბის ერთდროულად ჯერ ერთი რომ ჯანსაღი ცხოვრების წესს ვირჩევ და მეორეც ის რომ კარგი საქმე კეთდება. ფინანსდება კვლევები, რომლითაც ზურგის ტვინის დაზიანება გახდება განკურნებული. ძალიან მნიშვნელოვანი სპორტული ღონისძიება, ამკვიდრებს ჯანსაღი ცხოვრების წესს საქართველოში, ასევე ამავდროულად ეს არის საქველმოქმედო აქცია და მიხარია რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანამემამულე მონაწილეობას იღებს ამ საქველმოქმედო აქციაში. მიხარია რომ ძალიან ბევრი კომპანია იღებს მონაწილეობას. პროგრამის გადაიღეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში კინომეწარმეობის მენეჯმენტის შესახებ ინტენსიური სასწავლო კურსის გახსნის ღონისძიება გაიმართა. კურსის მიზანია ქართული კინოწარმოების მენეჯერების გადამზადება ამერიკული სტანდარტების შესაბამისად. აღნიშნულ კურსს გაუძღვება მოწვეული ამერიკელი კინოწარმოების მენეჯერი. აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში ხორციელდება კინოინდუსტრიის მხარდამჭერი კომპონენტი გადაიღეს საქართველოში, რომელიც გულისხმობს საქართველოს როგორც ლოკაციის პოპულარიზაციას მსოფლიო მასშტაბით. ჩვენ ვახორციელებთ 20-დან 25%-მდე ავტორიზებული ხარჯების ანაზღაურებას და მიუხედავად იმისა, რომ პროექტი არც თუ ისე დიდი ხანია, რაც დაიწყო, გვაქვს პოზიტიური შედეგები, 5 ფილმია უკვე გადაღებული საქართველოში და წლის ბოლომდე იგეგმება 10 ფილმის გადაღება. მე ვიმუშავებ 5 დღის განმავლობაში, 3 სხვადასხვა ჯგუფს დღის განმავლობაში ვასწავლი, თუ რა არის კინო, ვინ არიან ადამიანები, ვინც კინოს ქმნიან. ძალიან საინტერესო იქნება იმ თვალსაზრისით, რომ 3 მიმართულებით ტარდება ეს სემინარი, ეს არის location management, line producing და production management. და ეს 3 ძირითადი, ასე ვთქვათ, მიმართულება კინოწარმოების სფეროში, შესაბამისად ძალიან მაღალი მოლოდინები გვაქვს მონაწილეებს. Mercedes-Benz Fashion Week თბილისის მოდის კვირაულის გახსნიდან რიგით მეოთხე დღეა. მოდის კვირაულს ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი მასპინძლობს. 2017-18 წლის შემოდგომა ზამთრის კოლექციებს 42 ქართველი და უცხოელი დიზაინერი წარმოადგენს. სეზონი გამოირჩევა ექსპოზიციებისა და შოუების განსაკუთრებული მრავალფეროვნებით. 22 დიზაინერამდე მონაწილეობს მეხუთე სეზონზე. საკმაოდ ბევრი საინტერესო კოლექცია ვნახეთ აქამდე. რაც შეეხება სტუმრებს, ძალიან ბევრი საერთაშორისო სტუმარია, რომლებიც ჯერ რაც ნახეს, იმით აქტუალურები არიან, თუ რამდენად განსხვავებულია ერთმანეთისგან თითოეული დიზაინერის კოლექცია. ძალიან მომწონს აქაური გარემო პირველ რიგში. მინდა აღვნიშნო, რომ რამოდენიმე ჩვენებას დავესწარი და მართლაც აქტუალურებული ვარ. აქვე აღსანიშნავია ისიც, რომ შარშანდელთან შედარებით ბევრად უფრო სასიამოვნო გარემო არის და ბევრად უფრო პროგრესი შეიმჩნევა. ძალიან მიხარია, რომ ესე გვანებივრებენ მსგავსი ჩვენებებით ორგანიზატორები. თვითონ ამ კოლექცია შექმნილი არის ქართულ დეტალებზე, გამოყენებული მაქვს ქართული თემა და
დეტალები მაქვს ნაქარგები და თარგები და ფორმები. ქართული კაბის კოსტიუმები მაქვს გამოყენებული მოსასხამების და კაბის თარგებში. ინსპირაცია იყო ისევ და ისევ, ანუ ძლიერი ქალი იყო ჩვენი ინსპირაცია, რომელიც არღვევს აი სტერეოტიპებს და ცდილობს რომ რაღაც თავისი თავი დაიმკვიდროს დღევანდელ საზოგადოებაში. დაინტერესება რაც შეეხება ძალიან დიდია, განსაკუთრებით უცხოეთიდან, ძალიან ბევრი ბაერისგან წამოვიდა ინტერესი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, საინფორმაციო გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. ნახვამდის.